ეხლა ცნობობთ ქართველის ისტორია გვახსოვს ეს ამოდებ წავალობ პროგრამირებაზე რომ ინდერო კოდები დავწერო ხა რაში მაგასაც ქართველი არის ისტორია თუ რაღაცა ეგეც ნუ ხო აი მაგით განსხვავდება ადამიანი მაიმუნისგან. მაიმუნი რომ იბადება იმას არანაირი ტრადიცია, არაფერი წარსული არ გააჩნია, ეგრე იბადება და იქვე უნდა თავისი რამე იმას ქნას. ხო ადამიანების უმეტესობა მაიმუნი არის, აი პირუტყვი არის რა. ჩვეულებრივი მატერიალური ინსტინქტურად მოქმედი პირუტყვი არის, ამიტომაც ხო ანუ რას ამბობს არასწორს ახლა ეს ადამიანი. საჩვენებელი. იმანაც ზოგადი განათლებისთვის არა იმანდა ხო შენ გულმარიოსო ბავში ხო იცი როგორია თუ უნდა არ არსებოს შეიძლება არაფერი არ ისწავლოს ხო მაგრამ რაღაცა მისწებიცი ვერ მესმის ამ ადამიანის ლაპარაკი ბოდიში ძანო აშკარად ბავშვი არის შეიძლება არც იყოს ღმერთმა იცის ისეთ გენ მოდიფიცირებასთან გვაქვს საქმე ეს ბოლო წლებია რომ ანუ ვერ გაიგებ. მე კლასში ხო თუ მე 10 კლასში არ მე რა თუ ასები? არა უფრო მე 10 კლასში ასავი. ხო და მე 10 კლასში უკვე არ მგონი ანუ ბავშვი ის კი არა რაღაცა ცხრები რომ უთხრა რომ აი ესქენი ისქენი ანუ არ არის მასე უნდა სუსტად მასე არის. შობელი არ ეტყვი ესქენი ისქენი და ვინმე გამოყენებული მასწავლებელი ან სოციუმი ეტყვის ან სხვა ეტყვის, ანუ ეგრე მარტივად არის მართლა საქმე, არანაირი დეტალი და ნიუანსი მან და არ არის. ან შენ ეტყვი როგორ მოიქცეს და ასე შემდეგ ან სხვა და მორჩა. და თავად ეს ადამიანი არის მაგისი მაგალითი, მშობლებმა არ უთხრეს. ან მშობლებიც ეგივენაირად ინდოქტრინირებულები იყვნენ და სხვა მუთხრა სოციუმმა, ტრენდმა, TikTok-მა და ასე შემდეგ. მარტივია. აუხსნა და ძალიან კარგად იდეაში ანუ არ უნდა დაჰეითოთ ეს ადამიანი, იმიტომ რომ მაგალითი არის ძალიან კარგი. მაგალითი იმისი, აი უმრავლესობა ხალხის როგორია. კი ყველა პირსინგით არ დადის, მაგრამ აი მენტალურად ერთი და იგივე არიან. ნუ აი დაიბადა მაიმუნი, რა თუნდა ეხლა იმას ისტორია, წარმოშობა მაქედან რა ეგ საერთოდ რო ღირებული არის, ვერც გაიგებს. დაიბადა მაიმუნი, უნდა აცოცდეს ხეზე, დაიწყოს იქ CSS-ის წერა ხეზე. რა ისტორია, რა წარმოშობა, რა სისულელეა ეგ. საერთოდ მშობელმა მაიმუნმა რატო უნდა უთხრას რამე? რატო უნდა ასწავლოს? ცხვარი ხო არ არის? ამიტომ არ დაჰეითოთ ახლა ეს ბავშვი, იმიტომ რომ ანუ მართლა არ მოგატყუოთ პირსინგებმა და რაღაცა იმან სტილმა 90-იანი ამერიკის ბავშვების სტილმა. რაღაცა ეგეთმა არ მოგატყუოთ, ანუ უმეტესობა ასეთი არის, ასე ფიქრობს მართლა. უბრალოდ სხვანაირად გამოიყურებიან. კარგი, ისო გამომეორე, მე მოძალ ისტორიები და ისწავლოს სამგვრეთში. იმ კითხვა უცნობი არ არის და მე ვერ ხედავ მის ხალხულ ლიტერატურ ღირებულებას. როგორც ნაწარმოები არ მოგონა უნდა ისწავლოს. აი ვერ ხედავს ღირებულებას მართლა ეხლა აი ამ ადამიანს რომ დააძალო, რომ მიდი და რამე ისწავლე, ანუ მართლა დეგენერატი უნდა იყო. ხო ხდებით პრობლემას. ნუ აი მართლა არ აქვს ტვინში აი ეგ ხო არის არა რომ ადამიანები ვართ რა? ევოლუციური პროდუქტები, ხო? და აი ღირებული ადამიანი, დიდებული ადამიანი, ეგ კი ასევე ის არის ევოლუციის პროდუქტი. მაგრამ იმ ადამიანს დიდებულად ხდის სოციალური ევოლუცია, დიახ. მაგით განსხვავდება ჩვეულებრივი ადამიანი დიდებული ადამიანისგან, ან გენიოსისგან. ერთი არის ჩვეულებრივი ბიოლოგიური ევოლუციის პროდუქტი, აი მაგალითი. და მეორე არის სოციალური ევოლუციის პროდუქტი. და ვინც აი ესეთი ჩვეულებრივი ბიოლოგიური ევოლუციის პროდუქტია, რა ღირებულება, რა ისტორია გინდა მოაწონო, ან რა რითი გინდა დააინტერესო. ამას ახლა უნდა რა? აი ელემენტარული ინსტინქტები რაც არის. ელემენტარული, რომ კარგად შეჭამოს და არ მოუწიოს ჭამაზე ფიქრი, რომ კონდეს საჭმელი, სნიკერსი რომ გაძიცხნოს, კალორია რომ მიიღოს, შეინარჩუნოს თავი. და აი ცოტა პონტი რომ კონდეს, რა სოციალური პრესტიჟი, ეს ელემენტარული ინსტინქტები. და პრობლემა იმაშია, მეც როცა თხოვენ ასეთ ადამიანს, არ უნდა მოსთხოვო მეტი. შეცვალე უბრალოდ პოლიტიკური სისტემა, გადააგდე ნაგავში დემოკრატია, მორჩა. მაგრამ თუ უმეს უნდა ასე პროტოკოლი მომახსოვს, რაც მე წაიგე თუ მიწურყალიება, არ არის სული რამე არის და უბრალოდ ეს ასეთი გამოიწოს, ვაი ჩვენი ქართველების კრიგი სულიერ ისტორია. სულიერად აუტისტები არ უნდა დადიოდნენ სკოლაშიო. Ну ზოგადად სკოლა არ უნდა იყოს სავალდებულო. ეგ ერთი. მეცაც გეტყვი, ზოგადად უფასოც არ უნდა იყოს სკოლა.
იმიტომ რომ დამიჯერე ელემენტარულს მშობელიც ასწავლის. და ეხლა თავად ამ ადამიანისთვის იქნებოდა უკეთესი, ჩვენ რომ ცხოვრობდეთ მაგალითად არისტოკრატულ რესპუბლიკაში. აი ამ ადამიანისთვის იქნებოდა პირველ რიგში კარგი და სასარგებლო. იმიტომ რომ არის ადამიანი, აქვს ასეთი და ასეთი შეხედულება, ასეთი და ასეთი ღირებულებები, ასე და ასე აქვს ტვინი მოწყობილი თავისი. და ყველაზე კომფორტულად თავს აი ეს ადამიანი იგრძნობდა სად? არისტოკრატულ რესპუბლიკაში. რაღაცა ფორმის არისტოკრატიაში. ხოი, არ გამოადგება რა ეხა. რომელმა მეფემ სადრა იმას ქნა, შეყოდა ვის რა თავი წააძრო, ეხა მაგით ხდები, აი არ შედის რა, ანუ არ არის მატერიალური, ვერ შეჭამ ეხა მაგ ინფორმაციას. ხო ხდებით? ხო გესმით? და ეს პოზიცია არ გეგონოთ, ეს სუფთა ტვინის წყობა არის. ნუ აი რა ისტორია, ვინ სად აცვეს იმაზე? აი მაგას როგორ გამოიყენებს ესე, აი ამას როგორ გაუკეთებს? აი ვერ იზამს მაგ ინფორმაციით ამას, ვერც შეჭამს. Ну а и вера, ра? Раткмаунда. Раткмаунда уметесоба масе фикропс, ану цхадия. Убралот эстетикит имденат гансхвавдеба беври, ро халхи политикури да ეგეთი шехедулебებითაც ансхваובს. Имис гамо ро эстетика არის სხვადასხვა ნაირი, имис гамо ро სხვადასხვა სიტყვებითი ფუთება ერთი და იგივე. ხო, ანუ აი გაგებით უნდა მიუდგეთ მსგავს ადამიანებს, მაქსიმალური გაგებით, არანაირი რეიჯი. მიადგები ამ ბავშვს, ანუ დაუწყებ დაჭმას და რამეს და რომეს, ანუ შენ გამოჩნდები დებილი. სპექტრიო მიდი 7 წელს. Ну ეგ თალკე თემა არის კიდე. ეგეც, მარა. ბევრად სხვა პრობლემა უნდა დავინახოთ მაინც. ხო და სკოლა საერთოდ ანუ მორჩა ფასიანი უნდა გახდეს რა, საჯარო სკოლა არის, საჯარო სკოლა. მორჩა ხო გაქვთ აიფონები, ხო გაქვთ ტაბლეტები, ანუ ჩაწერეთ აპლიკაცია იქ მათემატიკის, იმის ქართულის და იმისი რა ქვია, ცოტა ისტორიის და მორჩა, ანუ მეტი არ არის საჭირო. შეგიძლიათ დახუროთ საჯარო სკოლები, ფასიანი დატოვეთ, მარტო რომ ნორმალურმა ბავშვებმა ისწავლონ და კლასების აღრევა არ იყოს. რასაც კარგი არაფერი არ მოაქვს არავისთვის. და გაიწმინდოს. მართლა აღარ არის საჭირო, ანუ ყველას აქვს აიფონი და ტაბლეტი, ანდროიდი რამე სახის. აპლიკაცია ჩაწერე, ანბანი, ქართული, მათემატიკა, ისტორია, მორჩა მეტი არ სჭირდება. არ ხუმრობ ამას, არაირონიულად ვამბობ. It's